ბატონ ბიძინას ჯერჯერობით არც ერთი ბრძოლა არ წაუგია. ეს უნდა აღინიშნოს და ეს დასაფასებელია. ჩვენი ოპოზიცია მოსყიდული, ქალბატონი სალომეც კიდე მისი კნეინა, სუტკნეინა, არ ვიცი. არავითარი არეულობა და დაძაბულობა ბიძინას კარზე არ არსებობს, მეგობრებო, თავს ნუ მოიტყუებთ. და რა ვიცი, უნდა ვთქვა ისეთი რამე, რომ ოპოზიცია გამოფხიზდი მეთქი, მაგრამ რა უნდა გამოფხიზდეთ? აქამდე ვერ გამოფხიზდეთ, მოგუდულები ხართ სულ ყველანი. ხალხო გამოფხიზლდით, კი ბატონო. ერთადერთი დაგვრჩა აქციები, ხო? არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა, ხო? და ეს აქციები რომ მომართოთ ტრამპისკენ და ამერიკის მთავრობისკენ, არ შეიძლება.